კონცეფციით იქნება წარმოდგენილი. სცენას ასევე დაიკავებენ პირველი არხის საბავშვო მუსიკალური შოუს რანინას მონაწილეებიც. როგორი იქნება საკონცერტო პროგრამა და კიდე ვინ მიიღებს მასში მონაწილეობას? ამას ახლა თამარ ფიროსმანიშვილისგან და მიშა ფეიქრიშვილისგან გავიგებთ. თამარ, მიშა, საღამო მშვიდობისა. რა ხდება ახლა თქვენთან? როგორ მიმდინარეობს სამზადისი კონცერტისთვის? საღამო მშვიდობის. შეიძლება ითქვას, რომ ვარკეთილში ახალი წელი უკვე დადგა, ასეთი შეგრძნება ყოველ შემთხვევაში განწყობა ასეთია და მე წარმოვიდგენია ზუსტად ღამის 12 საათზე აქ რა მოხდება. აი ასეთი სიურპრიზი ჩემი თანაწამყვანისგან. მართლაც ამაღლებული განწყობა უკვე მიმდინარეობს, მართლაც ბოლო სამუშაოები იმისთვის, რომ დაიწყოს დროზე კონცერტი. კონცერტის მიმდინარეობისას რისი ნახვა შეიძლება თამ უნდა გაგვაცნობს უფრო კონკრეტულად? კი, აუცილებლად გეტყვით, სულ რამდენიმე წამში, იმიტომ რომ ჯერ ბავშვები უნდა წარვადგინო. ჩვენთან ერთად არიან მუსიკალური მეგაშოუ. არ ვარც მარტო. რანინას კონკურსანტები, ეს არის მუსიკალური კონკურსი და მათი მონაწილეები არიან ჩვენთან ერთად, როგორც უკვე გითხარით. და ეს პროექტი 2018 წლიდან სულ მალე პირველი არხის ეთერში დაიწყება და ბავშვებს რამდენიმე ეტაპის გავლა მოუწევთ. ისინი იმღერებენ ორკესტრთან, სხვადასხვა ბენდთან, პროფესიონალ მომღერლებთან ერთად და საბოლოოდ გამარჯვებული 2018 წლის ევროვიზიაზე გაემგზავრება და საქართველოს წარადგენს. დიდებული, გამარჯვებამდე კი. უშუალოდ კონკურს ერთი წუთით, მიშა. უშუალოდ კონცერტს უბრალოდ, რომელიც სულ ცოტა ხანში უნდა დაიწყოს აქ ვარკეთილში, მედიათეკის პარკში. თითქმის ყველაფერი მზად არის და ბოლო დეტალებს ზუსტად ამ წუთებში აზუსტებენ იმისთვის, რომ არაჩვეულებრივი განწყობა შეგიქმნან. აქ ექცემებათ იმის შესაძლებლობა, რომ ელექტრონულ მუსიკას მოუსმინოთ და თქვენთვის კარგად ნაცნობი ძველი საახალწლო სიმღერები სრულიად განსხვავებული ვერსიით მოისმინოთ. ასე რომ ყველა წინაპირობა არსებობს იმისთვის, რომ გქონდეს საუკეთესო განწყობა და ამ განწყობას კიდევ დაემატება ჩვენი ბავშვები, დაემატებიან ჩვენი ბავშვები, რომლებიც სპეციალურად მოვიდნენ აქ და მოამბის მაყურებლისთვის მცირე, ასე ვთქვათ, ფრაგმენტს შემოგთავაზებენ საახალწლო განწყობის კიდევ უფრო ასამაღლებლად. გთხოვთ ბავშვებო? დათიცი და მივაწოდო მიკროფონი. ფიფქები სივადა ფიფქები მღერიან, გამოდით, გამოდით ახალი წელია. მადლობა თამარ, მიშა, მადლობა ბავშვებს სიმღერისთვის. ეს იყო მიშა ფეიქრიშვილისა და თამარ ფიროსმანიშვილის ჩართვა ვარკეთილიდან. 2017 წელი პოლიტიკური მოვლენებით საქართველოს